ვამაყობ, რომ უკრაინაში რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ ვიბრძოდი და ჩემთვის პატივი არის ის ორი წელი, რომელიც უკრაინაში ომის დროს გავატარე. ეს არის კობა ხაბაზის პირველი კომენტარი, რომელიც მან ეგრეთ წოდებული დონეცკის რესპუბლიკის მიერ გამოტანილი განაჩენის შემდეგ გააკეთა. კობა ხაბაზი აცხადებს, რომ მისთვის უმნიშვნელოვანესი იყო ებრძოლა საქართველოს და უკრაინის საერთო მტრის წინააღმდეგ და ის უკრაინაში იბრძოდა მათ შორის იმ ქართველი გმირების სახელით, რომლებიც 2008 წლის აგვისტოს ომის დროს რუსების წინააღმდეგ ბრძოლას შეეწირნენ. კობა ხაბაზი აცხადებს, რომ რუსეთი ახლა ცდილობს, რომ დააშინოს ის ადამიანები, რომლებიც უკრაინაში იბრძვიან რუსეთის წინააღმდეგ, თუმცა ეს არ გამოვა და კობა ხაბაზი დარწმუნებული არის, რომ რუსეთი დამარცხდება უკრაინის წინააღმდეგ ბრძოლაში. დიახ, მე უნდა მისიდეს დონეცკის თვითაღიარებული რესპუბლიკა საშენ. დიახ, მე უნდა მისიდეს საშენს რუსეთის ფედერაცია, იმიტომ რომ მე ვარ მტერი იმ ქვეყნის, რომელიც საქართველოში მოიჭრა და საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია მოახდინა. მე ვარ მტერი იმ ქვეყნის, რომელიც უკრაინაში შეიჭრა და უკრაინის თავისუფლებას და უკრაინის ტერიტორიული მთლიანობას. დიახ, მე ვიბრძოდი ქართულ ლეგიონში, ეს ჩემი სიამაყე არის და ყოველთვის ვიბრძოლები, იმიტომ რომ მე მიყვარს ჩემი ქვეყანა და მე მიყვარს და უკრაინაში ორი წელი, რომელიც საომარი მოქმედებები, რომელიც უკრაინაში ჩემთვის იყო პატივი, იმიტომ რომ ეს იყო ჩემთვის პატივი და ჩემი, ასე რომ ვთქვათ, ვალი ანწუხელიძის წინააღმდეგ, ძმები რომელაშვილების წინააღმდეგ წინაშე, ეს იყო ვალი იმ ქართველი მებრძოლების წინაშე, ვალის გადახდა იმ ქართველი მებრძოლების წინაშე, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლაში დაეცენენ. კობა ხაბაზი ერთადერთი არ არის, რომელსაც ეგრეთ წოდებული დონეცკის რესპუბლიკამ პატიმრობა დაუსწრებლად მიუსაჯა და იქვე ეგრეთ წოდებული პროკურორი აცხადებს, რომ პატიმრობა მას მიესაჯა მკაცრი რეჟიმის კოლონიაში. იგივე გადაწყვეტილება დონეცკის ეგრეთ წოდებულმა რესპუბლიკამ მიიღო ასევე გიორგი ბარამიძის წინააღმდეგ, დავით ხაცარავას წინააღმდეგ, თავის დროზე რუსეთმა ალეკო ელისაშვილის წინააღმდეგაც იგივე განაჩენი გამოიტანა. გიორგი ბარამიძე იხსენებს იმ პერიოდს, როდესაც კობა ხაბასთან ერთად უკრაინაში იყო, ისინი იბრძოდნენ ბუნებრივია რუსეთის წინააღმდეგ და ისინი უკრაინაში იმყოფებოდნენ, მათ შორის მაშინვე, როგორც კი უკრაინაში დაიწყო ომი და როდესაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, გიორგი ბარამიძე, მათ შორის დავით ხაცარავა აცხადებს, რომ ქართული ოცნება არის ხელისუფლება, რომელმაც უახლოეს პერიოდში დავით ხაცარავა ამბობს, რომ ისიც კი არ გაუკვირდება, თუ ქართული ოცნება საერთოდ გადაწყვეტს, რომ ეს ადამიანები რუსეთს გადასცენ. ეს გადაწყვეტილება რუსეთის ოკუპანტი და საქართველოს მტერი რუსეთისა ჩვენთვის, რა თქმა უნდა, სასაცილოა, იმიტომ რომ არასდროს არ დაუმალავს არც კობას, არც მე, რომ ვიყავით უკრაინაში ყველაზე მძიმე დროს, როცა უკრაინას უჭირდა. კობას ვიცნობ ეროვნული მოძრაობიდან, ჯერ კიდე სტუდენტები ვიყავით ტექნიკური უნივერსიტეტის და იქიდან მოყოლებული ყოველთვის პროცესების ერთ მხარეს ვიდექით, ვართ მეგობრები, თანამებრძოლები და ვიცნობ კობას, როგორი გულწრფელი ალალი და სპეტაკი კაცია, პატრიოტი და რა თქმა უნდა კობასნაირ ადამიანებზე დგას ჩვენი ქვეყანა. არ არის შორს ის დღე, როდესაც შეიძლება ქართულმა ოცნებამ, რუსების სტრატეგიულმა პარტნიორმა და ერთ-ერთმა ყველაზე, ასე ვთქვათ, მყარმა მოკავშირემ ამ ომში გადადგას ის ნაბიჯი, როდესაც შეიძლება ქართველები გადასცეს რუსეთს. ქართული ოცნების მხრიდან ის ილუზია, რომ შეიძლება დაიცვას თავის მოქალაქეები, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ეს მოქალაქეები რუსეთს უპირისპირდებიან, ეს ილუზია არ მაქვს. დონეცკის თვითაღიარებულმა რესპუბლიკამ კობა ხაბას ჯერ კიდევ ორი წლის წინ მიუსაჯა პატიმრობა 14 წლიანი, შემდეგ რუსეთის ფედერაციამაც მიუსაჯა კობა ხაბას პატიმრობა და ახლა უკვე მესამე შემთხვევა არის, როდესაც ეგრეთ წოდებული დონეცკის რესპუბლიკა 13 წლით პატიმრობას ურჩის კობა ხაბას უკრაინაში რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ ბრძოლის გამო. პირდაპირ ეთერში ხატია სამხარაძე საუბრობდა.